მიმდინარე წლის 4 თვეში იმერეთში მოღვაწე ბიზნეს ოპერატორები ტურისტული ვიზიტების რაოდენობით უკმაყოფილოები იყვნენ. ადგილობრივი კომპანიების წარმომადგენლები ამბობდნენ, რომ ადგილობრივ ტურიზმში მეტწილად ის მოგზაურები მოიაზრებოდნენ, რომლებიც რეგიონებს ნათესავებისა და ახლობლების მოსანახულებლად სტუმრობდნენ. ეს კატეგორია კი ტურიზმში ჩართულ სხვადასხვა ბიზნეს შემოსავალს არაცლებდა. წლის პირველ თვეებში დაფიქსირებული ადგილობრივი ტურიზმის გაზრდილი მაჩვენებლები იმერეთში უფრო საკვებ ობიექტებზე აისახა, ვიდრე სასტუმროებსა და ტურისტულ კომპანიებზე. რა ხდება ზაფხულის სეზონზე, ვინ სტუმრობს რეგიონს და როგორია წლის მოლოდინები? დეტალებზე სასაუბროთ ქუთაისიდან Travel to Georgia-ს დირექტორი ლაშა ბერეკაშვილი გვერდდება. ლაშა, დილამშვიდობისა, მადლობა თქვენი დროისთვის. როგორია მდგომარეობა ივლისის დასაწყისისთვის? გყავთ თუ არა სტუმრები, რომელი ქვეყნებიდან და რა ტიპის ჯავშნები იკვეთება ამ დროისთვის იმერეთის და ქუთაისის მიმართულებით? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმებთ მის მაყურებლებს. წლევანდელი წელი ზაფხულს გულისხმობ, შედარებით სტაბილური დასტაბილურებით დაიწყო, გამომდინარე იმ ჩავარდნით, რომელიც ჰქონდა გაზაფხულის პერიოდზე, ცნობილი მოვლენების გამო, ასევე ავიაკომპანიის ვიზიარის გარკვეული გამოწვეული პრობლემების გამო. თუმცაღა ივნისის თვიდან, ეს მეორე ნახევრიდან უფრო ზუსტად ვთქვათ, შედარებით დასტაბილურდა მდგომარეობა. გულისხმობ იმას, რომ ჯავშნების გაუქმება აღარ ხდება, ეს რაც პოზიტიური სიგნალი არის, და ასევე მომლოდინე, ანუ ახალი ჯავშნები შემოდის, რომელიც სასოთლოდ გვაძლევს იმის და იმის შესაძლებლობას, რომ სამომავლოდ ეს იქნება უფრო, ასე რომ ვთქვათ, მეტის მომცემი ტურიზმის კუთხით ქუთაისსა და იმერეთში, ვიდრე აქამდე. ვინ ჩამოდის ლაშა დღეისთვის, ვისი მხრიდან გააქტიურდა ჯავშნები? რომ ვთქვათ სიმართლე, ყველაზე მეტი, ასე რომ ვთქვათ, თვალში საცემად ვიზიტორი ჩვენ ყავს, ეს არის გალფის ქვეყნებიდან. გამომდინარე იქიდან, რომ ვიზა არის საკმაოდ დიდი სიხშირით აქვს წნომა ემირატებზე და იქიდან უფრო მეტი რაოდენობით ტურისტი შემოდის. ჩვენი მოლოდინი უფრო გათვლილი და იყო ორიენტირებული ევროპული ქვეყნების მიმართულებით, ევროპული ბაზრიდან შემოვარე ტურისტებისთვის. თუმცაღა ეს ჯერჯერობით, ასე ვთქვათ, შესამჩნევად ზრდა არ არის. გამომდინარე კიდე გულისხმობ იმას, რომ გაზაფხულის მდგომარეობის გამო ბევრი ჯავშანი დაგვიოქმედა, რომელიც დაგეგმილი იყო ზაფხულის განმავლობაში. ეხლა ჯერჯერობით პოზიტიური სიგნალები, საკმაოდ ძლავრი იმპულსები, ეს არის ჩვენი წარმატება მონდიალზე, ევროპის ჩემპიონატზე, გვაძლევს იმის იმედს, რომ პირიქით გაიზრდება მოთხოვნები. თუმცაღა ეხლანდელი პერიოდ, რომ შევაფასოთ, არის სტაბილური, არ არის ზრდა, ანუ შეჩერებულია ჯავშნების გაუქმება, ეს ერთი რაც პოზიტიური არის. დასტაბილირებული არ გარემო და ველოდებით პოზიტიურად ახალი ჯავშნების შემოსვლას. თუმცაღა ჩვენ ყველაზე მთავარი მზრდელობის ცენტრი, რომელიც იყო გელათი და არის დღემდე, იკეტება ჩვენ ახალებით, როგორც გითხეს, ჯერჯერობით, რაც ასე ვთქვათ, დიდ დარტყმას აყენებს ჩვენ ტურიზმის სფეროში დასაქმებულ ადამიანებს, რომლებისთვისაც მნიშვნელოვანი არის ობიექტების სწორად და გამართულად ფუნქციონირება, რაც იზიდავს ტურისტებს, და გელათი ერთ-ერთი გამორჩეული ცენტრი იყო ამ ნაწილისთვის. ასევე ჩვენ ქონდა პრობლემა დაკეტილი იყო თელი ეს 6 თვიანი პერიოდი, შეიძლება მეტიც, ოკაცის კანიონი, რომელიც გამოც საკმაოდ დაზარალდა ადგილობრივი ცირემი წარმოები, ასევე ტურისტული აქტორები, რომლებიც ორიენტირებული იყვნენ ამ ობიექტის მუშაობაზე. თუმცა ეხლა უკვე გუშინდელი დღიდან გაიხსნეს ობიექტი და ესეც გვაძლევს იმედს, რომ გარკვეულწილად დასტაბილურებაში ესეც დაგვეხმარება. გვაქვს გარკვეული ჩავარდნები და პრობლემები, ეს არის რაც ეხება შიდა ტურიზმის, ასე ვთქვათ, ზრდას. ეს გულისხმობს იმას, რომ უფრო მეტი იმერეთში რაიონი ჩაბული იქნეს ტურიზმში, უფრო მეტი საოჯახო სასტუმროები, თუ გესაუსები, ღვინის მარნები და ეს კვების ობიექტები უფრო აი რაიონებში უფრო მეტად უნდა განვითარდეს, რაც ჯერჯერობით არ აქვს. ამას ხელს უშლის გაუმართავი ლოჯისტიკური ცენტრები, გაუმართავი ტრანსპორტი, არ არის კარგად მარშრუტები შექმნილი და დატანილი შესაბამის საძიებო სისტემებზე, რაც ასევე ხელს უშლის როგორც შიდა, ისე შემოვალი ტურიზმის კუთხით. აი კონკრეტულად რას გულისხმობთ, რა შეიძლება იყოს დამატებული იმისთვის, რომ უფრო გამართული იყოს ეს სისტემა, რა შეიძლება გაკეთდეს? ანუ არც ერთი, ასე რომ ვთქვათ, სადგური, რომლებიც ფუნქციონირებს შიდა რაიონად გადაადგილებს, რომელიც ემსახურება, არ არის დაკავშირებული ერთმანეთთან, არის გაბნეული სხვადასხვა ადგილებში, რომლებიც სხვადასხვა უბნებზე არის პასუხისმგებელი, რაიონებზე პასუხისმგებელი, რაც ართულებს ლოჯისტიკას, რომ ჩამოვიდეს თბილისიდან, ბათუმიდან, შიდა ტურიზმიდან
საინტერესო ადამიანი გაუჭირდება ორიენტირება თუ რომელ ტრანსპორტს, რომელი სადგური უნდა გაყვეს, მაგალითად ჭიათურაში ან ბაღდადში ან სამტრედიაში, ან წავიდეს თქვა ლეჩხუმი მოინახულოს, ან რაჭა მოინახულოს, ან გურია სამეგრელო, ან ქუთაისიდან რომ დაიგეგმოს ასეთვის მარშრუტები, ამისათვის საჭირო არის ერთი ლოჯისტიკური ცენტრი გულისხმობს ავტოსადგურს, რომელიც მოემსახურება ერთი ფანჯის პრინციპით როგორც შე და ასე საზოგადოდან ჩამოსულ ტურისტებს. ეს არ გვაქვს, რაც აფერხებს ტურიზმის განვითარებას. მეორე ეს არის გაუმართავი ტრანსპორტი, რომელიც ასევე პრობლემა არის. ასევე გაურკვეველი არის გასვლის და მოსვლის დროები ან ტრანსპორტების, და რაც ასევე დამამნეველი და შემაფერხებელი არის ამ ტურიზმით მოსარგებლე პირებისათვის. ვფიქრობ, რომ იმერეთი უფრო მეტად იმსახურებს წარმოჩენას, იმერეთის ყველა 12 მუნიციპალიტეტი უფრო მეტად უნდა იყოს ჩამული. დღესდღეობით ხედავთ, რომ 2-3 მუნიციპალიტეტი მხოლოდ მცირედით არის ჩართული ამ ტურიზმის გეოგრაფიაში და ინდუსტრიაში, და დანარჩენ მუნიციპალიტეტები გამოთიშული არიან, რაც სამწუხარო არის და უფრო მეტად უნდა იყოს ჩართული. ასევე იმერეთში არის უზარმაზარი პოტენციალი, ეს არის კურორტების ხულისხო, რომლებიც არის მივიწყებული, მაგალითად სულორი, მაგალითად ბაღდადში ასევე ძალიან კარგი კურორტის ეკარი, რომელიც ასევე დაიწყებული არის, და ასევე ძალიან დიდი პრობლემა, რომელიც წლების განმავლობაში მოყვება, ეს არის ნუნისთან დამაკავშირებელი გზა და ნუნისის კურორტის ვერ განვითარება, რომელსაც თქვენ პერიოდულად აშუქებთ და ნადლობა თქვენ ამისათვის. მოკლედ ეს სამი მნიშვნელოვანი კურორტის ჩავარდნა გარკვეულწილად იწვევს იმერეთში ტურიზმის ვერ განვითარებას, იმდენად რა ისე სრულად ჩვენ გვექნებოდა. ასევე და მხოლოდ ორი დღით რჩებიან დაახლოებით, ეს არის მემგონი დღეების რაოდენობა. დღე ანუ 1.3, 1.5 არის ბუკინგის მონაცემით გამისტების საშუალო ხანგრძლივობა ქუთაისში, რაც ვიქნებ ერთ-ერთი დაბალი მაჩვენებელი არის იმ ქუთაისის და იმერეთის პოტენციალთან შედარებით. მინიმუმ უნდა იყოს 2-ჯერ მეტი, ვიდრე ახლა დელ პერიოდზე არის, და ანუ ამის მიზეზი ეხლა რაც ჩამოთვალე, ეს არის ლოჯისტიკა, ეს არის გაუმართავი ტრანსპორტი, ეს არის მარშრუტების არ დატანა საერთაშორისო საძიებო სისტემებს და ასე შემდეგ. ელემენტარული თქვენს უშუალო ჩართულობით და დახმარებით და გაშუქებით, რაც მოხდა, რომ ქუთაის აეროპორტის დაკავშირდა ქუთაის საზოგადოებრივი ტრანსპორტით, ეწოდებული შატლ ბასით, ესეც არ არის ჯერჯერობით დატანილი გუგლის საძიებო სისტემაზე, არ არის ინფორმაცია არად და ასე ვთქვათ მასობრივად მიწოდებული ადგილობრივი და საერთაშორისო ტურისტებისთვის, რომ ეს მარშრუტი არის და შეუძლებელი გამოიყენო, და სიხშირეები უფრო მეტად უნდა გაიზარდოს, ვიდრე ახლა არის ზაფხულის განმავლობაში განსაკუთრებით, და ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში ანუ გვაფერხებს. მაგრამ მიუხედავად ამისა, მოთხოვნა მაინც ასე ვთქვათ წინ მიდის, ტურისტების რაოდენობა ცირედით, მაგრამ მაინც იზრდება, და ამის იმედით და კიდევ იმის იმედით, რომ ჩვენი წარმატება ევროპის ჩემპიონატზე და ეს დიდი პოზიტიური პიარი, რაც საქართველომ მიიღო, ეს სიყვარული, რაც დაიმსახურა ჩვენმა გუნდმა და ამ ქვეყანამ ევროპის მასშტაბით, ვხედავ იმას, რომ აი სექტემბრიდან ოქტომბრიდან უფრო მეტად შეიმჩნევა ალბათ ამ ქვეყნებით და ტურისტების ჩამოსვლა ქვეყანაში, რაც ჩვენი უპირველესი მიზანი არის და უნდა იყოს. ხოში, ასე მინდა კითხვა, წყალტუბოს მიმართულებაზე რამდენად არის ინტერესი, თუ ჩამოდიან, თუ რჩებიან, აი ეს ნაწილი რამდენად განვითარებულია იმერეთის ტურისტულ პოტენციალზე, როცა ლაბარაკობთ? კეთილი, ანუ წყალტუბოს რა თქმა უნდა უზარმაზარი პოტენციალი აქვს, გარდა იმისა, რომ არის საკმაოდ სასტუმრო კარგი სერვისი თავისუფლებს ტურისტებს, ეს არის საკმარისი, იმიტომ რომ ისინი არ უნდა იყვნენ ამოვარდნილი წყალტუბოს განვითარების კონცეფციიდან. ანუ წყალტუბოში არის უზარმაზარი პარკი, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეულება საინტერესო არის, და ეს პარკი ვენს ალბათ აშუქებთ ამ თემებს და საკმაოდ მოულელი არის, არ არის ინფრასტრუქტურა გამართული, და იმის გამო, რომ წყალტუბოს არ აქვს გეგმა, თუ ჩამოსული ტურისტი რითი დააკავოს, როგორ უნდა გაატარებინოს ის დასვენების დღეები, როგორ უნდა თუნდაც გაართოს და ასე შემდეგ, ანუ მსგავს რეზორტებს ევროპის და სხვა ქვეყნებში აქვს ეს მიმართულება, რომელიც გულისხმობს ქალაქში ჩამოსული ტურისტების და ვიზიტორების კომფორტის შექმნას, მეორე ეტაპი ეს არის მათ გართობას და მათ ასე ვთქვათ დაუვიწყარ დასვენებას, რაც ქმნის საბოლოო ჯამში კურორტის სახეს, და კურორტი უნდა იყოს ერთიანი ორგანიზმი და არა ვთქვათ 2-3 სასტუმრო, რომელიც ცალკეულ სერვისებს თავაზობს, რომელიც საერთო სურათს ვერ ცვლის. ანუ კურორტს დღეს რა პოტენციალიც გააჩნია, ისი
შესაძლებლობაც აქვს, მის მხოლოდ ალბათ 5-10% იყენებს და ვერ იყენებს უფრო მეტს, ნუ გარკვეული მიზეზების გამო. და ასე მინდა კითხოთ სასტუმრო რაოდენობაზე, სასტუმრო ნომრების რაოდენობაზეც, რამდენი სასტუმრო ფონდია დღესდღეობით ქუთაისში და რამდენად მზარდია ამ ნაწილში რაოდენობა? ჩვენ თუ შეხედავთ ბუკინგის სტატისტიკას, სადღაც 2013-14-15 წლებში 300 განთავსების ობიექტამდეც არადიოდა ქუთაისსა და იმერეთში სასტუმროების და საოჯახო სასტუმროების რაოდენობა და დღეს მათი წილი ალბათ შეიძლება ითქვას, რომ გახუთმაგებული და შეიძლება მეტიც არის. სტადი არის კიდევ ასევე სასტუმროების რაოდენობა, რამოდენიმე სასტუმროს გახსნას ასევე ველოდებით, ასევე ველოდებით აეროპორტთან კიდევ ერთ-ერთი დიდი სასტუმრო ქსელი იხსნება და ქუთაისში და წყალბადობაშიც ხედავთ, რომ არის გარკვეული წინსვლა ამ კუთხით, ანუ სასტუმროების ფონდი იზრდება მაგრაფით. წარმატებები ლაშა, მადლობა. წარმატებული ტურისტული სეზონი და შევაჯამებთ კიდევ მიმდინარე პერიოდის განმავლობაში, როგორი იქნება ვითარება. ლაშა ბერეკაშვილი, Travel to Georgia-ს დირექტორი იყო ჩვენთან ერთად.